მოდი გავუშვა ლაგჟერი ნიუტებით იმარიაჟოს გვარამიას და მიშას ურთიერთობის კადრები და შემდეგ გრიგორიანა გვარამიას და მიშასი? კი, იყო გუშინ. ხო. თავარ აქცენტებში გუშინ წინ კვირას, ხო? გავუშვა რეალობათ ის რომ არ დაბორილია საქართველოს და მოდი თემებზე ვილაპარაკოთ. საერთოდ მაინტერესებს პოლიტიკოსების კომენტარები. ებოდიშ და ფეხებსაც კიდია კომენტატორი პოლიტიკოსების კომენტარები. ფეხებსაც კიდია ვაცხადებ. სამოქალაქო არეულობით არ გეჩვენებათ რომ ქართული ახალგაზრდობი ძალიან დიდი ნაწილი არის უბრალოდ დაბორილი და იმიტომ კი არა რომ ქართველები მიდრეკილი არიან ნარკოტიკების მიმართ სრული სისულელეა ეს. იმიტომ რომ საქმე არა, იმიტომ რომ ბირჟაზე დგანათ. უნდა გავხსნათ თუ გავხსნათ თუ ტურიზმი უნდა აღორძინოთ ყიბულშიო. ესე იგი სულ რამსები არიათ დაქცინიან, გაფრთხებენ სახეში და თქვენ მელაპარაკებთ რომ მე მინდა სამოქალაქო არეულობა არ მოქმედი. თავდაყირა დაყირებული ყველაფერი საქართველოს უკვე. ვარდი? აი საქართველოს ახალგაზრდა ყოფილი დაბოლილი და იმიტომ არ არის ნაცი. ძალიან უნდა რომ დააბრუნოს ის დრო, როცა ძალით აღსმენებდნენ ადამიანებს და პატარა რაღაცა სროკი ეგრევე. მასტერგაზე სროკი. არა, ეგ უნდა. მასტერგაზე? მასტერგაზე კი არ იყოს სროკი. აბა მოწეულზე იყოს სროკი, თორემ მასტერგარო მეოთხედი რო აღმოჭედა. მასტერგარო იყო. მოწეულზე კი არა, ესკობარის გალი. ის სივრცეში თუ იქნებოდი, სადაც მოწეოდნენ და ექსუნი გამოყვებოდა მაღაზიაც იყო ლამის. მოკლედ, დაგიჭერდნენ თუ გქონდა მოწეული, მოგაშარდინებდნენ, ოღონდ ძალით, როგორ ძალით. მე სამეჯერ თუ გიჭერდი. მაგრა, მაგრა დაგჭაგრავდა პოლიცია, გეტყოდა რომ გვარს გაგარეცხინებ თუ არ მოშარდავ. მე რომ მოშარდავდი და ამოგივარდებოდა რომ ერთი კვირის წინ მოწიე. მე 500 ლარს გასდევინებ. ბანკში მუშაობ მაგალითად და მეგობართან რაღაც დაბადების დღეზე 1 სამინაპას დაარდი. 500 ლარს გასდევინებ. მერე იყო 2000 და მერე ციხე. მერე დაგიჭერდნენ, რო დაგიჭერდნენ, წინას არჩევნოდ გამოგიშვებნენ, თუ შენი ოჯახი ხფასფიცებს და ნაცებს და ხმას არა ვაფშე არ მოიღებდი იმას, თორე მერე დაგიძახებდნენ კრიმინალს. რამსები ხო არა გერიათო. მე მინახავს საოცრად უმწევ ადამიანები, როგორ რამსაობენ მართლა და როგორ ლატნოი სიტყვებს როგორ იძახიან და ეს არის უმწეო რა ამ საკითხში განსაკუთრებით როგორ ისე არ უხდება რა როგორ ის ვალენსიაგას ბოტასები არ უხდება და ისე ეგ არ უხდება ეგ სიტყვა ზოგადად აი ეგეთ ფენია რა ჟარგონი ეგ ტერმინოლოგია ეგ ამას უხდება აბა მას უხდება სტოპროხარკინძივი იყო სტოპროხარკინძივი იყო ამისია რა რა კარგი ზმანი გაქვს რამსები აბა შენ რამსი გაასწორე ისე რამსი იოსგარეს სხვაჭერს რამსი მე მგონი შენ გაქვს რა ციხიდან გამოყოლილი თორე რამსი ისე ზებირ სიტყვერებაში ძალიან ხშირად ახმარი ეს სიტყვა აი მაგალითად მიშასთან ბევრგან მოისმენ ანუ რამსი არ არის ეგეთი კონკრეტულად სუბკულტურის ექსკლუზივი როგორ არა სუბკულტურიდან წამოვიდა კი წამოვიდა მაგრამ გაცდა რამსი მაგა აი როგორც მაგალითად ლახმაჩი არის მარტო მაგათ ექსკლუზივი ეგეთი არ არის რა რამსი მაგალითები გამოდიან გარეთ და ხალხში მიიმნევი იმათო ხო ნუ კაი დაუშ წავიდა რამსაობენ აბსოლუტურად ეს რო რამსაობს ეს რა თუდად რამსაობს მე ნა რამსაობ რა მარკუეთ რა ბაზარი აი გავუშვა ეს ევოლუცია იყო ერთ-ერთი ყველა სახელოვანი ფურცელი საქართველოს ისტორიაში ბუში ახსენებდა კვირაში ერთხელ ვარდების რევოლუციას. თუ ამერიკის პრეზიდენტი ჩამოვარდა ვიცეკვებს, თუ საქართველოს ეკონომიკა 4-ჯერ გაიზრდება, როგორც გაიზარდა ვარდების რევოლუციის შედეგად, თუ საქართველოში გაჩნდა უარავი სამუშაო ადგილები, თუ საქართველოში იქნება პოზიტიური მიგრაციული ბალანსი, თორემ ჩემ პრეზიდენტობის 9 წლიდან 8 წელიწადში ეს არის სტატისტიკა, ეს არის ჩემი ციფრები, უფრო მეტი ბრუნდებოდა საქართველოში, ვიდრე გადიოდა საქართველოში. ყველაფერი არის. უკაცრავად, თუ შეიძლება ჩარტეთ სტოპ კადრი. ამერიკა გახსენეთ კიდე ყურადღება მიაქციეთ რომ საქართველოს დროშა ამ დეგენერაცია მათხოვარს უკუღმა უკეთია არა ამ პერანგიდან ამ ამოღებული აქვს ა საქართველოს დროშა ხო მაგრამ აქ მნიშვნელოვანი რა იყო რა შემე პეტლიშკა მეგონა არ დავაკუთვნე არა კაცო საქართველოს დროშა რუკა რო დროშა რუკა საქართველოს დროშა რუკა რუკა ხო მაგრამ აქ რაც ილაპარაკა რა ეხა უში ჩამოვიდა ამერიკის პრეზიდენტი ჩამოვა და იცეკვებსო რა ნუ ეგ პოსტკოლონიური სინდრომი გვახსოვს მაგრამ რაც ილაპარაკა რა რომ ეკონომიკა 4-ჯერ გაიზრდებაო ეს არის მათო არა აფერისტი რატო იცი ბიჭო ამით манипуლირებს დაჩაჩანაგებული და გაუბედურებული ეკონომიკა რაღაცა რო აწყო ერთი ბუტკა რო გამართო 100-ჯერ გაიზრდება და ამერიკის და ჩინეთის ეკონომიკა 0.0 რაღაცით თუ გაიზარდა არის მისწრება დიდი ეკონომიკა და დედა გავაგზავნე ხო და ეხა ეგრე იტყუება რა 18000 რა არის შეიძლება 18000 მიიღოთ 2020-ში ხა ვინც რა უნდა დასკვნა დაიწეროს ხა ციფრების თვლა ხო ვიცით 2-ჯერ მეტი დაიწეროს ხო 18-ის გამო 36-ი 20 გასაგებია. ეხლა 62-ი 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 62
მათ შეფასებებზე პასუხი მაინტერესებს, რომ ეს უკვე მე-11 დაანონსებაა და იგი აქამდე არ ჩამოსულა და არც ახლა არ ჩამოსულა. არა, ამას უკაცრავად, ამას მე რევა გაჩვენებთ უკეთეს. ვა, გვარამია როგორი სიმართლისტი არა, ესეთი კითხვა არსებობს საზოგადოებაში. გვარამია სერიოზული კაცია. როგორც ნეიტრალური გამშუქებელი. ხო, რა. ესეთი ცდილობს რომ მაქსიმალურად. მაგრამ რატო უნდა ჩამოხალ? რატო არ უნდა ჩამობრძანდები? ეს გავს ხატი ვიტა. ეს გავს. კონკრეტულად ჩამოდი. კენედიზე რატო გამახსენდა? ახლა ცხადია თავს. არ გეშინიათ რომ მოკლავენ? კენედიზე რატო გამახსენდაო? კენედიზე. კენედიზე. აქ ამის პასუხი არ არის. ეუმა ერმანო მაგრაძის ფილმში რომ ელვის პრესელზე არაფერს ვიტყვი. არ არის, არ გავუშვებ და ელვის პრესელზე არაფერს ვიტყვი. ანუ კენედიშია და აბა მიჩო, მარა უყურე, მიშა ხო თავის ადრი და დავით აღმაშენებელს და არა ერთხელ გაუკეთებია. და რატო ვერ შეატარებ კენედის? ხო და ბევრად უფრო მარტივია რომ კენედიშია და რომ, მაგრამ რა კონტექსტში ადარებს? ანუ შენი მოკლა მოუნდება თუ ანუ შენო ისეთი კალიბრი ხარო? მე მარცხენე ვიღაც გიჟი მოკლავს შეაგისაპრდება ჩემო ლიბერტარიანელო ღმერთო. შენ როგორც ვიცითო რომ ატომური არახს ფლობო, ვიცითო რომ ძალიან დიდი გავლენის ფაქტორი ხარ მთელი ქვეყნის მასშტაბით და რეგიონშიო, როგორც გუბაზა ამბობს, სად უნდათ რო ეს ჩაიყვანათ, სადაურ ბლოგერი იყო რო ითხოვდა ყაზახი ინგუში, ინგუში ყაზახ ამას როგორ აიმენა დაღესტანელები და მაგაზე გვაქვს ვიდეო, მაგრამ რეგიონალურ ლიდერს უწოდებს საკუთარ ზან მაგარი ვიდეო. არ თავის მაყურებელს ამ გაგრანდიოზულებას როგორ ახთენენ მიშასი თავე საკუთარ მაყურებლის თვალში რა. მე ხა მე მოგწონს არ მოგწონს, მიშ არის ევროპის ნომერ პირველი გოლკიპერი არის, ეს არის, მაგრამ ანუ საყვარელმა კაცმა მე არ მახსოვს რომ თანამედროვე სოლო დრიბლერია. თანამედროვე ისტორიის ესეთი დიდი ფიგურისთვის აქამდე შეედარებინა. სულ მიდიოდნენ ძალიან შორეულ უწარსულში რა. ანუ ესე რომ რომელიც ვიღაცას ახსოვს და რაღაცა და ის უბრალოდ შეიძლება ახსოვდეს. კენედი არა, ხო? რომელიც მოკლეს, თან მოკლეს თავისი პოლიტიკური წონის. ესე კენედი უფრო პოპულტურის ნაწილია ვიდრე პოლიტიკის რეალურად. ეგეც სალსახად კი ბატონო. რა და მიშა ეგ. მაგარი, აქ სხვა რაღაც არის ხალხო მაგარი. და კენედის ტიუნია. რო წამოცდა ტიპს. კენედი რა შუაშია და ვითომ. ანუ ასოციაციურად ხო მიშაზე კენედი უნდა გაგახსენდეს. აბა რა თქმა უნდა. მაგრამ მე რას ვამბობ? ესეთი მოზმინული იყო. ნამდვილი ქართველი კენედი ხარ. რა ქართველი კენედი? კენედზე მე კენედი ხარ და რო დაგბრიდონ არგეშინია და რაღაცა. ლინკოლნი რო ეთქვა ბარემ? აბრაამ ლინკოლნი. გამათავისუფლებელი რაღაც აბა გავა. ადამიან რომელიც ცდილობს